ძიაბებო ჩამოდის მატარებლი თუ დელეგაცია? მთელი ოჯახი რო წამოგვიყვანე დასახვიდრად. ესე იგი რა, ჩირები და ჩურჩხელები რო ჩამოაქვს, მაშინ გიყვართ მარტო ბებია თქვენი. აუ, დი ძალიან მიფცი და იმ ტუალეტში შევალ. შედი, შედი, ხო? დედა ისე გამოვაქციე ბავშვი რომ ვერ შევიდა ტუალეტში. უკაცრავად შვილო, აპარატიდან ჩარიცხვაში დამეხმარეთ. კი რა პრობლემაა ქალბატონო, აი მობრძანდით Facebook-სთან. აუ, დი ვერ შევედი იმ ტუალეტში. 50 თეთრია წერია და მსუქანი ქალი დგას კარებში ჯოხით. ვაიმე ნონა კიდე ცოცხალია, ღმერთმა კარგად ამყოფოს. ვაიმე, აჰა გამომართვი და მიეცი ეს ხურდა. ანასტასია, გამოდი ახლა, რაღაც აკეთებ ამდენი ხანი. ნახვამდის. Facebook-ის გათამაშებას ჩავთე ეს ქალი. პირადი კაბინეტიდან დავუმატე ტელეფონის ნომერი, ნუ აზრი არ იყო რა გავაკეთე, მაგრამ კმაყოფილი წავიდა. ესე იგი, მე აქ წვალებით მოგროვებული 18 ბილეთი მაქვს და ეს კიდე კონკურენტებს მიჩენს რა. აი მზიაბებო ჩამოვიდა. დედა რა არის, ამდენი პარკები რომ მოგვაქვს, რა უბედურებაა? Facebook-ის ჩეკებია ესენ გავამართვი. ერთი პარკი, ორი პარკი, სამი პარკი, ოთხი პარკი და ხუთი პარკი. ერთი კიდე სუმკაშია. ტაქსი ხო არ გვინდა, ტაქსი, ჩასხედით წაგიყვანთ. ჩასხედით ეხა ტაქსიში, თორე სადაც არის ჩავიკეცი და ჩავარდ ლიანდაგებში. აა, უყურე, დატოვა ვიღაცამ ბავშვს ტუალეტებთან იხევა ტირილით. ვაიმე, გააჩერეთ მანქანა.